ვინ მოგატყუა ჩემო თაო? ვინ მოგატყუა? სიმართლეს როგორ დაუმტკიცებს სულ მართავ მტყუანს? ვინ გათქმევინა სინამდვილე, რამ გაგაბრიყვა? რატომ გეწყინა პასუხად, რომ გერგო გარიყვა? განა ტყუილი არ ერჩია მავანს საკვებად. მოგკვეთავს მართალს, ეყოლება ერთით ნაკლები. ვინც ხელს არასდროს დააფარებს მზაკულ ქმედებას. ვინც არასოდეს აპატიებს შემოკედლებას მას, ვისაც გულში გაუვლია ბნელის რახვანი, რეალობასთან აცდენილი წარმოსახვანი. ვისაც ბაგეზე აფენია ღიმილი ყალბი, ასეთ მეგობარს ან აქამდე როგორ გაყავდი? რატომ დამრჩი ჩემო თაო გამორჩეული? მიტომ ხომ არა ვერ შეცვალე ყოფა ჩვეული? ვერ გაიხადე პირფერობა მთავარ საზომად. გაიქცა ყველა შენი სიღრმე, ვინც ვერ გაზომა. მაინც ცრემლები გააყოლ ყველ შაიტანს. ხვალინდელი დღე კიდევ უფრო მეტსაც აიტანს. ლომური ხვედრი დარბაისლურ ხასიათს ავლენს, შენთვის პილატე ვერასოდეს გახდება პავლე. ჯიუტად აღმა მიუყვები დაღმავალ ქაოსს. რატომ გაკვირვებს მოგაცხებენ ლაფსა თუ ტავს? ბასრი სიმართლე გამოარჩევს მლიქმნელ ელიტას. გულწრფელი ყოფა მატყუარა ლანდებს ვერ იტანს. არ შეგაშინოს განდგომილმა ყოფნამ, მადლია. ბედნიერი ხარ სხვისთვის, რომ არ გიღალატნია. სიმართლეს როგორ დაუმტკიცებს სულ მართავ მტყუანს? ვინ მოგატყუა ჩემო თაო? ვინ მოგატყუა? შეხედე ზეცას, გამოფიტულს და მზერას მტრულებს. ღმერთი თავისით გამოგაცლის მელებს და ტოლებს. იყავი მარტო, მარტოობა გიჯობდეს, ვიდრე ღალატისაგან გამოხრული ფიქრები გღრღნიდეს. არეულ ბრბოში მოკვეთილი შენი მარჯვენით ცალკე დადგომა სიმდიდრეა, ვიდრე სასჯელი. განწირულ თევზის თვისებაა მხოლოდ ფართხალი. შენ იბობოქრე, იხმაურე, იყავ მართალი. კუნტა კუჩხამრე მაღორინჯე, ხოხუა ორს. სი მართალი ორდა. სილამაზემ არ მოგატყუოს არასოდეს.